დღეს 22 საათზე. მადლობა ღმერთს, მთელი ხელისუფლება კორუმპირებული არ არის. მადლობა ღმერთს, რომ მხოლოდ პრემიერ-მინისტრი, გენპროკურორი, თავდაცვის მინისტრი, სურსის უფროსი, ინფრასტრუქტურის მინისტრი და ფინანსთა მინისტრის მოადგილე იყო კორუმპირებული, თორე დაღუპული ვიყავით ძვირფასო მეგობრებო, მთელი სახელმწიფო. მოიპარე ოღონდ ძიომნად ხალხში რომ არ ისმოდეს, მოიპარე ოღონდ ისე ბიძინა მათ იცოდეს. გოიმურად ფულის შოვნა რატომ უნდა გინდოდეს? ეხ ნეტა იმ ანანიკო ყველა მას ეფიქრობდეს. ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ მას არ უნდოდა გაქცევა და მეც აღარ მოვეშვი არასოდეს და ბოლოს მithra რომ დამაკავე, წამიყვანე გიხვეწე. სუში და ტორტი რო ჭამე გადამაყოლეს ზე, ის ვაჟბატონი 9 მილიონი ჭამა და გარეთი დანავარდეს ვითომ არაფერი და ვანო უკაცრავ. სხვისი უფრო ჩუმად არის და ჩემი სუში ჩხრიალებს ვანო მართლა. როდის გეგმავს ქართული ოცნება კახეთში მეძველ კაცებს ჩაუტაროს ძუძუს კიბოს კი? სხვათა შორის წელს ვერ მივედი სკრინინგზე, რავი დღეს ხვალ, დღეს ხვალო და ვერა და ვერ მოვიცადე, რავი ჩატში დაწერეს და შეიძლება იქითა კვირაში წავიდეთ მთელი უბნის ბიჭები, რა ვიცი, ესე დაწერეს ბიჭებო. ჩვენი გუნდის წევრი, მაგალითად, ერთს როგორ გამოყავს, იცი, სახლიდან რესპონდენტი დაურეკა, რომ თქვენს ცოლთან კურიერმა ყვავილები გამოგვატანა. და იგრევე გამოვარ. არაბებზე რას ფიქრობს ჩემი თბილის ქალაქი? მან რაც ხდება ვიწრო ძრეში, ყველაფერი იციან. დაბალ ფენას შევტენეთ როგორც ინვესტიცია. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.